ჩვენ საუბრობდით ერთი მარცვლით მარცხნივ ან მარჯვნივ, რაც უფრო იშვიათია, გადაწევის შესახებ, რაც აპოლონ სილაკაძის მითითებით წარმოადგენს მოჩვენებით გადაწევას. სინამდვილეში საქმე გვაქვს ორწევრედის იმავე მოცემულ სტრუქტურასთან, რომელიც წარმოდგენილია სიტყვიერი გაფორმების ერთ-ერთი შესაძლებლობით და ამ დროს რიტმული გასაყარი არ ემთხვევა ადგილით ენობრივ სიტყვად გასაყარს. ამიტომ, როდესაც რომელიმე სიტყვიერი გაფორმება გასაყარით მესამე მარცვლის შემდეგ, უშუალოდ 3+4, თუ ის წარმოდგენილია 4+3 ორწევრედების რიგში, ის არის სინამდვილეში რიტმული აგებულება 4+3, რომელსაც რიტმული გასაყარი აქვს მეოთხე მარცვლის შემდეგ, თუმცა ამ რიტმული გასაყარის ადგილი არ ემთხვევა სიტყვად ენობრივ სიტყვად გასაყარს. ამაში ადვილად დავწმუნდებით. ნებისმიერი ასეთი სიტყვიერი აგებულება, თუ სიტყვად გასაყარს მივიჩნევთ რიტმულ გასაყარად, ნებისმიერი ასეთი სიტყვიერი აგებულება დაემთხვევა სისტემისთვის მარკირებულ რიტმულ აგებულებას, ანუ სხვა ორწევრეც, რომელიც დამოუკიდებელი რიტმული ინფორმაციის მატარებელია და ქმნის დამოუკიდებელ სხვა მეტრს. მაგალითად, 3+3 ორწევრედებისგან აგებულ ლექსში შეიძლება შეგვხვდეს სიტყვიერი რეალიზაცია 4+4. ამის მაგალითია გალაქტიონთან ანგელო სეჭირა, გრძელი პერგამენტი. ჩვენ შეგვიძლია გადავიტანოთ ეს მონაკვეთი გრძელი პერგამენტი ლექსში, რომელიც მთლიანად აგებულია 4+4 კომბინაციაზე. მაგალითად, ისევ გალაქტიონის ლექსში მსეო თიბათვისა აგებული არის 4+4-ზე. და დავწუნდებით, რომ 4+4 გრძელი პერგამენტი, რომელიც წარმოდგენილია 3+3 ორწევრედებზე აგებულ ლექსში, სულიად სხვა არის, სხვა სტრუქტურა, სხვა რიტმული სტრუქტურა, ვიდრე მაშინ, როდესაც ის წარმოდგენილია 4+4 ორწევრედებზე აგებულ ლექსში. 4+4 გრძელი პერგამენტი პირველ შემთხვევაში არის 3+3, ხოლო მეორე შემთხვევაში 2+4. ახლა რაც შეეხება დამთხვევას. რიტმული გასაყარის ერთი მარცვლით მარცხნივ გადაწევისას მიღებული რიტმული კონსტრუქცია მას ყოველთვის გვაძლევს. მაგალითად, 5+3. ერთი მარცვლით გადაწევისას მას უნდა მოგმოეცა 4+4. მაგრამ 4+4 სხვა ორწევრედია. 5+2. უნდა მოეცა 4+3. 4+3 სხვა ორწევრედია და ასე შემდეგ. რაც შეეხება -2 ალტერნაციას, მისი რეალურობა სწორედ იმაზეა დამყარებული, რომ ნებისმიერი ორწევრედიდან რიტმული გასაყარის ორი მარცვლით გადაწევის მეშვეობით მიღებული ბინარული ფორმა არ ემთხვევა არც ერთ სხვა ფორმას, არც სხვა ორწევრედს და არც სხვა ორწევრედის
ალტერნაციას აი შეგიძლიათ ამაში დარწმუნდეთ. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, მინუს 2 წესით მიღებული ალტერნანტისთვის ქართული ლექსის მეტრულ აგებულებაში არ მოიძებნება ისეთი, რომელშიც შეიძლება შევამოწმოთ მისი მეტრული აგებულება.